დედა, მოდი ჩამოგვიჯექი რა. ნაზიკო და მე ვიხსენებთ ძველ ამბებს. მოდი რა მზია დეიდა, ვაიმე როგორ მომენატრე, სულ რო იჩხუბებოდი ხოლმე ამას. მარა ის უბედური ახალი წელი მე არ დამავიწყდება. შენი ქმრის ვაჟკაცობა, როგორ მინდოდა რომ აქ ყოფილიყავი გამეგლიჯა. დოდო რა ვახარ, დოდო? ბედნიერი 2014 წელი ჩემო კარგო. ვაიმე ინგა ჩემო კარგო, მეც გილოცავ მრავალდაესწარი, მაგრამ საიდან მოდიხარ გოგო, მე შენ თითქოს სახლში მგონი ხარ და ეხლა დაგინახე რაღაცა 15 წუთის წინ შენ ქმართან ერთად ადიოდი სახლში. დილიდან გასული ვარ კაცო სამსახურში, ეხლა ავდივარ სახლში და რაღაცა სუფრას მაინც გავაწყობ რა. გოგო მითხარი ეხლა, შენ მამუკა უმუშევარია კიდე? ჩემი ბიჭი მოეწყო აგერ ფუნიკულიორში და იქნება ვაკითხინო რაღაცა ვაკანსია იყოს. აი მე რა ვიცი გოგო მაგაზე როგორ შეგაწუხო. გოგო კითხვას რაღა უდგას წინ. მიდი, მიდი, აირბინე სახლში ჩემო კარგო, მრავალს დაესწარით. კაი. მამუკა მოვედი, მოდი გამომართვი ეს პარკები რა. მამუკა! ყურე დაყრურდა რა. ახ ჩემი, მე რა ვიცი 10 საათზე მოვალო სახლში და 4-ია ჯერ რა. სად ხარ ბიჭო? რა ხდება აქ? გამარჯობა. მე მეგობარი ვარ. ჯერ კაბა ჩამოიწე და მერე მელაპარაკე. მამუკა, ამიხსენი რა ხდება აქ? ინკასატორია რა, გაყვანილობებს ამოწმებდა რა. რას მელაპარაკები ბიჭო? ინკასატორები ბადე კალკულატორებით დადიან კარ და კარ. შეხედე ჯერ როგორ აცვია. აბა ეხლა ადექი და აუგდე ჩემი სახლიდან. კაი, რა გჭირს, სტუმარს როგორ აგდებ სახლიდან, თო? სტუმარს კი არა, შენც გაგდებ სახლიდან. ახლავე წაბრძანდები და უკან მოსულს აღარ გნახავ არასოდეს. რა სახლიდან მაგდებ, თო ბავშვებს უმამო ტოვი? კაცად შენ არ მარგი ხარ და ვის რათ უნდა მაგნაირი მამა გამაგებინე. თვეები სულ მარიკო გჯობია შენ ვაჟკაცობაში. იმას ერთი უთხარი და პამპერსში აღარ უქნია იმის მერე. ხელი გაწიე ეხლა, თორე ავიღებ პისტოლეტი და გაჭედე სადაც საჭიროა. მიყევი ინკასატორს. დეგენერატი. უი ანასტასია დე, დავრჩით მარტო. კარგით ხო აღარ გვინდა ეხლა ეს ამბავი რა. ახალ წელს გილოცავთ კაცო, ბედნიერი წელი გქონდეს..